გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ დაკიძე და ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, დღეს გადაცემაში ორ ძირითად ჰეშტეგს მიმოვიხილავთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. გასულ კვირაში ჩვენ საუბრობდით საკარანტინო ზონაში შეუფერებელი პირობების შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად. ამ საქმეზე სარჩელი თბილისის საქალაქო სასამართლომ 7 ივლისს განიხილა. სასამართლო გადაწყვეტილებისა და გამოხმაურებების შესახებ თემაზე უფრო მეტს იურისტი ანა არგანაშვილი გვეტყვის გადაცემის პირველ ნაწილში. გადაცემის შემდეგ ნაწილებში კი ქალთა მიმართ ძალადობისა და ფემიციდის შემთხვევების შესახებ ვისაუბრებთ. ამ მოვლენების სოციალურ და კულტურულ მხარეს ნინო ხაჩიძესთან ერთად მიმოვიხილავთ, ხოლო ძალადობის სამართლებრივ კონტექსტსა და სახელმწიფო უწყებების პასუხისმგებლობის შესახებ საუბარს თათია ქინქლაძესთან ერთად გავაგრძელებთ. ის სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების იურისტია. აქვე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას აჭირებს. ახლა კი მარიამ, დრო გადავდეთ პირველ თემას. გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე. ანა არგანაშვილი იურისტი შემოგვიერთდება. სწორედ ანასთან ერთად მიმოვიხილეთ გასული კვირის განმავლობაში ის პირობები, რა პირობებშიც უწევდათ ბავშვებს ყოფნა каранტინის ფარგლებში. 7 ივლისს შედგა სასამართლო პროცესი და უფრო მეტ დეტალს ამ თემის შესახებ ანა თავად მოგვიყვება. ანა გვერდება Skype-ის საშუალებით. ლებიტანა საღამშვიდობისა, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი თემაზე, ვინც არ იცნობს ამ საქმეს, უშუალოდ ამ საჩივრის შესახებ უფრო მეტი რო ვისაუბროთ და რა შედეგი დადგა სასამართლოში, აი ეს ბოლო ამბები რო გაგვაცნოთ. გამარჯობათ. დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ აშუქებთ ამ თემას. თქვენი ყავით პირველი მედია ფაქტიურად, ვინც გააშუქა, როდესაც ჯერ კიდევ კარადი ისე ყავით. და ახლა უკვე მემიწერავს ახალგაზრდები. და მე მარტო მე არა, ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ამ სასამართლო გადაწყვეტილებამ შეცვალა არამარტო ბავშვის მდგომარეობა, არამედ მე ვიტყოდი ყველა იმ ბავშვის, ვინც შესაძლოა მოხდეს, რომ ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები განხილული, როგორიც არის რა არის ბავშვის ინტერესი. ანა, კონკრეტულად დავაზუსტებთ, როგორ გესმით საერთოდ, არა მხოლოდ კარანკა. დიახ, ტექნიკური ხარვაზია და ჩვენ შევეცდებით ხელახლა გადმოვრეკოთ, ხელახლა დაგიკავშირდეთ, რომ გამოასწოროთ ეს ხარვაზი. ბოლო პერიოდში რადგანაც ინტერნეტი ყოველთვის ესე იჩენს ესეთ ტიპის ხარვეზებს, თუმცა ჩვენ მალიანას დავუკავშირდებით და ჩვენ წინაგანაცემში საუბრობთ ანასთან ერთად და მთავარი საკითხის იყო, რომ აღნიშნული წესებით, რაც არსებობს კანონთან დაკავშირებით, ბავშვების უფლებები იზღუდებოდა, კერძოდ კი ძალიან ცირე სივრცეში უხდებოდათ ბავშვებს, მოკლედ, ყოფა მათთვის ძალიან რთული და სტრესული იყო, რადგან ბუნებრივად ანამაც ისაუბრა, ისინი ნაბიჯებს ითვლიდნენ და ელოდებოდნენ, როდის გავიდოდა каранტინი. არ იყო ბავშვების საუკეთესო ინტერესი ამ შემთხვევაში გათვალისწინებული. თუ კი ანა დაგვებრუნდა და ის ხაზზე შეგვიძლია თემა გავაგრძელოთ, თუმცა ივანე, რაც იყო საყურადღებო ფაქტი, ანა როდესაც გვესაუბრებოდა თავისი გამოცდილების შესახებ, როდესაც შტატებიდან უკვე საქართველოში ბრუნდებოდა, როგორც აღნიშნა, შეავსო სპეციალური ფორმა, რომელიც ითვალისწინებდა ბავშვთან ერთად თვითიზოლაციაში გადასვლა, თუმცა ქვეყანაში დაბრუნებულს კვლავ დახვდა რეალობა, რომ აუცილებელი იყო მაინც ბავშვთან და მეუღლესთან ერთად საკარანტინო პირობებში გადასულიყო და მსგავსი ფაქტის წინაშე მხოლოდ ანას ოჯახი არ აღმოჩნდა, ძალიან ხშირად ეჩეხებოდნენ ოჯახები მსგავს რეალობებს. დღეს ჩვენ ვინც გვიყურებთ ანას საქმე, ბუნებრივად მას ეხებოდა, თუმცა უკვე ეს გავრცელდება იმ ადამიანებზე, იმ ოჯახებზე, რომლებიც საზღვარგარეთიდან დაბრუნდებიან სამშობლოში და ეს საკითხი ძალიან ვრცელი იყოს, არ ეხება მხოლოდ რაღაც ერთ სივრცეში ყოფნას, აქ იყო წვდომა საკვებზე, იყო სუფთა ჰაერზე და იმ პირობებზე, რაზეც ბავშვი ფსიქოლოგიურად და ბუნებრივად ესე ვთქვათ მიჩვეულია და რეალობა კი ბავშვი ხდებოდა სულიად სხვა, იყო სახლში მოკლედ და დღით დღე ელოდებოდა. ასე რომ კონკრეტულად განსაზღვრული იყო მოქმედების და მოძრაობის არეალი ბავშვებისთვის და რაც ძალიან საგულისხმოა, ეს სასამართლო შედგა 7 ივლისს და მაშინ როდესაც ანა არგანაშვილი თავის ოჯახთან ერთად დატოვა საკარანტინო პირობები, ამ შემდეგ კიდევ ერთი ოჯახი ჩვენთვის ცნობილი გახდა, კიდევ ერთი ოჯახის ფაქტის შესახებ, რომლებიც ასევე საკარანტინო პირობებიდან თვითიზოლაციაში გადავიდნენ.
ხა ჩვენ ვცდილობთ რომ ანას დავუკავშირდეთ Skype-ის საშუალებით, უფრო მეტი გვაინტერესებს და ასევე ანასთან აუცილებლად ვისაუბროთ სახელმწიფო პოლიტიკაზე, ბავშვების ინტერესების მიმართ. როგორ საუბრობთ? ანა დაგვიბრუნდა ჩვენ პირდაპირ ეთერში. ანა, თქვენ საუბრობდით კონკრეტულად სარჩელის შესახებ, რომ გვითხრათ, რას დაუკავშირებდით ასე მოკლე ხანში ამ დამდგარ და არსებულ შედეგს, რითი არის ყოველივე განპირობებული? ეს მართლა ძალიან მოკლე შედეგია, სასამართლომ მეხუთე დღეს ჩანიშნა სხდომა, რაც არის მართლა ძალიან უპრეცედენტო, მე ვიტყოდი, მაგრამ ეს მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ სასამართლომ შესაბამისი წონა მიანიჭა ბავშვთა უფლებებს. ეს არის ზუსტად ის საუკეთესო სტანდარტი, რასაც ბავშვთა უფლებების დამცველები ვითხოვთ. რასაც მოუწოდებს გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია, სხვადასხვა მექანიზმები, ფაქტობრივად სასამართლომ ჩათვალა, რომ ბავშვის დატოვება იმ ადგილას, სადაც მისი უფლებები ირღვევოდა, იმდენად პრიორიტეტული იყო, რომ ყველაზე უფრო სწრაფად რაც შეეძლო მოახდინა ამ სხდომის ჩანიშვნას და ფაქტობრივად დადო გადაწყვეტილება ძალიან სწრაფად. ამან მართლაც გადამწყვეტი მნიშვნელობა იქონია, каранტინი სულ მე-14 დღეა და ჩვენ უკვე სახლში ვართ, როგორც ხედავთ და მე ვიტყოდი, რომ ეს არის ბავშვის ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტა. რას თავარია, სხვა ბავშვებსაც ძალიან დაეხმარება, რომ დროულად მოხდეს მათი გადაყვანა. დღეს უკვე გვაქვს ცოტა განზოგადებული შედეგიც. საგანგებო სიტუაციების ცენტრმა უკვე თავისი ინიციატივით გადაიყვანა ბავშვები თვით იზოლაციაში. ეს მიანიშნებს იმას, რომ სახელმწიფოც ალბათ დაფიქრდა, რომ როდესაც სასამართლო ასეთ სტანდარტს უწესებს სახელმწიფო უწყებას, აღარ უნდა ხდებოდეს საჭირო, რომ ყოველ პრობლემაზე წავიდეთ სასამართლოში, ხო? სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა ეს სტანდარტი შეასრულონ. ამიტომ მე ვიტყოდი, ძალიან კარგად განვითარდა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, სასიამოვნო იქნებოდა, რომ საერთოდ არ მომხდარიყო და ვინმე შეფიქრა იმაზე, რომ ბავშვები каранტინში ისე ვერ იქნებიან, როგორც დასრულები, მაგრამ ფაქტია, რომ სასამართლო ჩაერია იმ დროს და იმ მომენტში, როდესაც იყო სწორი, ადეკვატური და ბავშვისთვის ინტერესების დამცველი. ეხლა ანა, მნიშვნელოვანია, ასე თქვენ ისაუბრეთ ამ საერთაშორისო სტანდარტებზე, ეს გადაწყვეტილება ამ საერთაშორისო სტანდარტებს რამდენად პასუხობს და ასევე საინტერესოა ის იქნება თუ არა ერთგვარი გზამკვლევი მსგავ საქმეებთან, ესე ვთქვათ, ურთიერთობის და შექმნის თუ არა რაღაც ტიპის პრეცედენტს, რომ ყველა საქმეში აუცილებელია, რომ ყველაზე მაღლა ბავშვის ინტერესი დავაყენოთ. ეს გადაწყვეტილება, რაც აი ხელში მიჭირავს, ფაქტობრივად იმეორებს ზუსტად იმ სტანდარტს, რაც არის ბავშვთა უფლებებში და ამბობს, რომ ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესი არის ყველაზე მაღალი ღირებულება, სიკეთე, რაც უნდა ყველა ადმინისტრაციულმა ორგანომ გაითვალისწინოს. აი მაგალითად, რას გულისხმობ, ხო? ანუ იქ, როდესაც პროცესი მიმდინარეობდა, მოპასუხე ადმინისტრაციული ორგანო, რა თქმა უნდა, იცავდა თავის ინტერესს და ამბობდა, რომ აი საზოგადოებრივი ინტერესი, ვთქვათ, ხალხის რაღაც ინტერესი, მაგრამ სასამართლომ ზუსტად ეს თქვა, რომ რა თქმა უნდა, ხალხის ინტერესი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყოველ ინდივიდუალურ შემთხვევაში ჩვენ უნდა აღწეროთ, რა არის ბავშვის ინტერესი. როგორ შეიძლება ბავშვის ინტერესი ისე დავიცვათ, რომ არც ხალხის ინტერესი არ დაირღვეს? ამიტომ შევისწავლოთ ყველა შემთხვევა ინდივიდუალურად, არ მივუდგეთ როგორც რაღაც ერთობლიობას, იმიტომ რომ ყველა ბავშვს აქვს თავისი საჭიროებები და ჩვენ ისინი არ უნდა მოვათავსოთ რაღაც ერთ ჯამში, მე ვიტყოდი. ამიტომ პირდაპირ პასუხობ, გარდა ამისა, გეტყვით, რომ ბავშვთა უფლებების კონვენციის კომიტეტმა სწორედ COVID-19-თან დაკავშირებით გამოსცა უკანასკნელი დოკუმენტი, ზოგადი კომენტარი, სადაც წერია, რომ ბავშვების თავისუფლების შეზღუდვა არა მხოლოდ каранტინში, არამედ ნებისმიერ საჯავახურების დაწესებულებაში, ციხის თუ ნებისმიერ ადგილას უნდა იყოს კორონას პერიოდში ფაქტობრივად მნიშვნელოვანი ჩემცირებული, იმიტომ რომ ეს არის უმძიმესი სტრესი ბავშვებისთვის. ალტერნატიული საშუალებები უნდა ვნახოთ. ყველა ტიპის თავისუფლების შეზღუდვა არის ამ შემთხვევაში სერიოზული გადასინჯვის თემა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბავშვს აქვს განვითარების უფლება, ბავშვს აქვს ბევრი სხვა უფლება, უსაფრთხოების უფლება, რაც აუცილებლად უნდა იყოს პრიორიტეტულად დაცული.
ინდივიდუალური მიდგომები და ალტერნატიული საჭიროებები, რაც გამოიკვეთა ძირითადად. ანა, თქვენთან ერთად სხვადასხვა გადაცემის ფარგლებში არაერთხელ გვისაუბრია იმის შესახებ, რომ ბავშვების მიმართ სახელმწიფო პოლიტიკა არ არის მოწოდების სიმაღლეზე. ერთგვარად რომ შევაჯამოთ, როგორ ფიქრობთ, ეს საქმე შეიძლება თუ არა იყოს საწყისი, რომ უფრო მეტი ყურადღება მიექცეს ბავშვებს, ბავშვთა საუკეთესო ინტერესსა და ბავშვების უფლებებს? კი, გეთანხმებით, ჩვენ არაერთხელ გვითხოვს ეს სახელმწიფო პოლიტიკასთან მიმართებაში, მაგრამ ახან ამ დროს შემოვიდა სასამართლო და იმის ჯელა ამ თემაზე, მე ვფიქრობ, რომ ეს მთელი სახელმწიფო ბიუროკრატიისთვის და ყველა უწყებისთვის უნდა იყოს მაგალითი. ამაზე დაბლა უკვე სტანდარტი არ უნდა დაწია. იქნება ეს ბავშვთა სოციალური დაცვა, აი მაგალითის და ჯანდაცვის პროგრამებში ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა, როცა ბავშვს არ ითვალისწინებენ და თქვენიცით, რომ ასია. სოციალური დაცვის პროგრამებში, სხვადასხვა პროგრამებში, იქ სადაც ბავშვის საჭიროებები გათვალისწინებული არ არის, ეს სტანდარტი ირღვევა. ანუ სტანდარტი არის ის, რომ ბავშვის ინდივიდუალური საჭიროებები შეისწავლო და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღონ გადაწყვეტილება. ყველა სხვა გადაწყვეტილება არის დაუსაბუთებელი და წესით ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ თითოეული ბავშვის საჭიროება დაკმაყოფილდეს. მე იმედ ვიტოვებ, რომ ეს ასეც იქნება და ყველა უწყება მიიღებს ბავშვს საუკეთესო ინტერესს მიხედვით ყველა გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, ეს ასე შეიძლება არ იყოს, მაგრამ სასამართლომ ჩვენ გვაჩვენა გზა, რომ სხვა პრობლემების დროსაც წავიდეთ სასამართლოში და რა ვიცი, გჯერა რომ თოხუთ დღეში არა, ასე მოკლევადებში სწორედ მიიღებ პრიორიტეტულად ასეთ ტიპის გადაწყვეტილებებს, როდესაც დაიცავს ბავშვებს. ანა, ძალიან დიდი მადლობა თქვენს საუბრისთვის, იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან. ერთად ანა არგანაშვილი იურისტი, მიიღო ჰეშტეგი სტუმარი, მსაუბრობდით ბავშვების საუკეთესო ინტერესების შესახებ, კონკრეტულად კი COVID პანდემიის დროს შექმნილი ვითარების დროს, ვისაც უხდებოდათ სამშობლოში დაბრუნება, ბავშვები მართლაც ძალიან მცირე ზომის ოთახებში უწევდათ, აი ამ კარანტინის გავლა მათი ინტერესები ილახებოდა, შესაბამისად სასამართლომ გამოიტანა ის გადაწყვეტილება, რაც ბუნებრივია ბავშვების მდგომარეობას აწი უკვე იმედი გვაქვს, რომ გაუმჯობესებს. ეს იყო ჩვენი პირველი ჰეშტეგი, ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ უკვე შემდეგ თემაზე, ქალთა მიმართ ძალადობისა და ფემიციდის შემთხვევების შესახებ ვისაუბრებთ. ამჯერად ამ თემას სხვადასხვა ასპექტი და სხვადასხვა კონტექსტი აქვს. ჩვენს პირველ სტუმართან ერთად, ნინო ხაჩიძესთან ერთად მიმოვიხილავთ სოციალურ და კულტურულ ასპექტებს ძალადობის. ნინო ხაჩიძე, დემოკრატიის ინსტიტუტის პროექტის მენეჯერი, ჩვენი სტუდიის სტუმარია. შეგიძლია შემოგვიერთეთ? მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ჩვენ უნდა დავიწყოთ საუბარი ამ საკითხზე. ბუნებრივია ჰეშტეგს არაერთი ეთერი დაუძმია ამ თემისთვის და ბუნებრივია ძალიან ბევრი საკითხი და მიმართულება არსებობს, რომელსაც ადეკვატური პასუხი სჭირდება როგორც საზოგადოებიდან, ასევე სახელმწიფო მხრიდან. პირველ რიგში დავიწყებთ კითხვას, ზოგადი კითხვაა შეიძლება ითქვას, რატომ კლავენ საქართველოში ქალებს, რითი არის ეს დამოკიდებულებები განპირობებული მათ მიმართ და რატო ხდები თითოეული ჩვენგანი აგრესიის ესეთი უკიდურესი ფორმის გამოვლენების მოკლედ ესე ვთქვათ არეალში? მოგახსენებთ, ამას ბუნებრივია ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს და აქვს, თუმცა ალბათ მთავარი მიზეზი, რის გამოც ფემიციდი ხდება ჩვენს ქვეყანაში, ეს არის გენდერული ნიშნით მოტივირებული. ქალებს კლავენ იმიტომ, რომ არიან ქალები. ქალებს კლავენ იმიტომ, რომ მათ არ განიხილავენ თანასწორად და მიაჩნიათ, რომ კი ბატონო, ანუ მათ აქვთ ქალების მოკვლის უფლება, იმიტომ რომ მათ აქვთ უფლებები. მთავარი მიზეზი, რატომაც დღეს ჩვენ აი ეს მზარდი სტატისტიკა გვაქვს ფემიციდის, ბუნებრივია არის ეს. როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომში რა გამოხმაურებები მოყვება კონკრეტულად ფაქტს და როგორია საზოგადოების რეაქცია, აი ეს ერთგვარად გამოხმაურებები და რეაქციებიც რო შევაფასოთ. ნინო, ვის მხარეს დგება საზოგადოება უფრო ხშირად? გამოხმაურებები როგორც წესი არის ხოლმე ძალიან ერთჯერადი, რაც ნიშნავს ეს საზოგადოება აღშფოთდება, ძალიან იშვიათად შესაძლებელია მსხვერპლის ამ შემთხვევაში მოკლული ქალის მხარე დაიჭიროს, თუმცა ამის შემდეგ უკვე ეს თითქოს აღარ არის მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის, საზოგადოებას ავიწყდება ეს ფაქტები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ გქონდეს როგორც საზოგადოებას, როგორც სახელმწიფოს, ნებულისხმობა პოლიტიკის დონეზე გრადი მიდგომა, რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ მუდმივად უნდა გვახსოვდეს, ფემიციდი ჩვენს ქვეყანაში არის მზარდი პრობლემა და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ყველა
ერთობლივად კომპლექსურად ვიმუშაოთ იმაზე, რომ გავაცნობიეროთ, რომ ქალებს ჩვენს ქვეყანაში შესაძლებელია ემუქრებოდეთ სიკვდილი იმის გამო, რომ არიან ქალები. ნინო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის მედია, როგორ აშუქებს მედია ამ ყველაფერს. ჩვენ ვხედავთ მე პირად არაერთი სიუჟეტი მახსნებს, სადაც ყველაფერს მეზობლებს, ახლობლებს, რომლებიც სხვადასხვანაირად საუბრობენ ამ საკითხზე. მე გამიგონია კომენტარები, რომ მეუღლემ ამ მდგომარეობამდე მიიყვანა, დაიმსახურა, ღირსი იყო, ძალიან ისეთი შეფასებები, რაც მოკლედ თავზარდაცემია თითოეული ჩვენგანისთვის. საინტერესოა ასეთი ტიპის გულგრილობას და ასეთ ზედაპირულ დამოკიდებულებას საზოგადოებაში რა აჩენს, საიდან ჩდება ეს აზრები? სხვა რა არის თავისთავადი? ბუნებრივია რაღაც იწვევს ამ ყველაფერს და რა არის ამის მიზეზი? ბუნებრივია და მოგახსენებთ, რომ მე პირადად მჯერა ამისა, რომ ამ ყველაფერს მიზეზი არის კულტურა და ასევე ის რწმენა, რა რწმენითა ჩვენ ვზრდით თაობებს და რისაც ჩვენ გვჯერა. რას ნიშნავს ეს? წეღან ვახსენე ხო, მამაკაცს მიაჩნია, რომ ქალზე მეტი უფლება აქვს და აქ შემოდის დიდი უთანასწორობა, ხო? შესაძლებელია კაცმა რაღაც დააშაოს, თუმცა საზოგადოება მას ამას პატიობს, ამას არაბრალის, იმიტომ რომ ის არის კაცი. ჩვენ ესე ვზრდით სამწუხაროდ თაობებს და ჩვენ ანუ ესეთ პრაქტიკას ვაჩვენებთ თაობებს, ხო? რომ თუ მამაკაცი დააშავებს, არაუშავს, იმიტომ რომ ის არის მამაკაცი და მას შეიძლება ეს ესე რა ვთქვათ შერჩეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირველ რიგში ალბათ ცნობიერი შეიცვალოს, კულტურა შეიცვალოს და ჩვენ გავითავისოთ, რომ თანასწორობა შემოდის აქ აუცილებლად. ქალი არის მამაკაცის თანასწორი და პირიქით, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ მამაკაცები დაიჯერებენ იმას, რომ მათ არანაირი უფლება არ აქვთ არავისზე, მათ შორის არც ქალზე, და უნდა განიხილონ ის პირველ რიგში როგორც თანასწორი და არა როგორც მისი საკუთრება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ცნობიერის კუთხით ვიმუშაოთ და ასევე სოლიდარობა ძალიან მნიშვნელოვანია. საზოგადოება არ არის სოლიდარული. საზოგადოებას არ დაუკარგავს ეს სოლიდარობა, არც მქონია, მე ესე მგონია. იმიტომ რომ წეღან ვახსენეთ, ერთჯერადია რეაქცია. ისიც თუ არის საერთოდ რეაქცია, ადეკვატური რეაქცია. ანინო, ზუსტად რეაქციასთან დაკავშირებით მაინტერესებს, ჩვენ მიმოვიხილეთ, ასე ვთქვათ, კულტურა, აღზრდის მოდელები, კონკრეტულად სოლიდარობის მნიშვნელობა, რაც შეეხება მკვლელობის სოციალურ ასპექტებს. როდესაც მსგავსი ახალი ამბავი გვესმის სხვადასხვა მედია საშუალებით, თუ ვიგებთ ჩვენი ქალაქიდან, სოფლიდან და ასე შემდეგ, რამდენად არის მსგავსი შემთხვევების დროს ასეთი დანაშაული მხარდაჭერილი, ასე ვთქვათ, გარშემოყოფ там хритан. და ეს როგორ აისახება ამ შემთხვევებში? თქვენ თუ მეკითხებით, ამ შემთხვევაში საზოგადოება ვის მხარეს ირჩევს? ძალიან ხშირ შემთხვევაში ბუნებრივია მოძალადის მხარეს ირჩევს ხოლმე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოძალადე მხარე არის ხოლმე კაცი და საზოგადოება ყოველთვის ცდილობს გაამართლოს კაცის საქციელი. ამას რატომ აკეთებს? წეღან თქვით, იმიტომ რომ არასწორი კულტურით ვართ, ხო? გაზრდილები, აღზრდილები და არასწორ მაგალითებს ვხედავთ. რატომღაც მიგვაჩნია, რომ მას უფლება ქონდა, რომ ქალზე ეძალა და სინამდვილეში ეს შეუძლებელია იყოს, ხო? სწორი. და კიდევ არის ალბათ მეორე ამბავი, რატომ მივდივართ ხოლმე, რატომ ხდება, რომ ჩვენ ბევრი ფემიციდის შემთხვევა გვაქვს? ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ შესაბამის რეაგირებას არ ვახდენთ. არის სიგნალები, ბუნებრივია ჩვენ უნდა ჩავერიოთ საზოგადოება, მეზობლები, მეგობრები და უნდა ჩაერიოს ბუნებრივია სახელმწიფო თავისი მზრუნველი სისტემით, ხო, თავისი მოქნილი სისტემით. ჩვენ დღეს არაფერი არ გაგვაჩნია რეალურად და სწორედ ამიტომ არის, რომ შემთხვევა ემატება ჩვენს ქვეყანაში. დიახ, ნინო, აი წლების წინ, როდესაც გენდერული თანასწორობის თუ უთანასწორობის შესახებ დაიწყო ძალიან ფართო და ვრცელი დისკუსიები, ხშირად ამბობდნენ, რომ მსგავსი თემა ჩვენს ქვეყანას არ ჭირდება, არ არის პრიორიტეტული, იმიტომ რომ არ არსებობს როგორც ასეთი გენდერული უთანასწორობა და ეს ყველაფერი არის თავსმოხვეული და გამოგონილი თემები. რამდენად გვაქვს დღეს ისევ და ისევ აღიარებასთან თუ არ აღიარებასთან პრობლემა? რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გავისიგრძეგანეთ და მივიღეთ რეალობა, რომ იქნებ დგას რეალურად გენდერული უთანასწორობის პრობლემა, იქნებ რეალურად არის ქალთა მიმართ ძალადობა ძალიან სერიოზული პრობლემა და მნიშვნელოვანია სხვადასხვა დონეზე მივუდგეთ, მიმოვიხილოთ და დავიწყოთ სისტემის გაჯანსაღება. რამდენიმე დღის უკან სურამში ძალიან მძიმე ამბავი მოხდა. ახალგაზრდა ქალი მოკლა
ქმარმა და მე ვფიქრობ რომ ესეც იყო ფემიციდის ნიადაგზე ძირითად შემთხვევაში გამპირობებული და ეხლა რომ უახლოეს წარსულს დაუბრუნდეთ ძალიან ბევრი ესეთ შემთხვევა გაგვახსენდება ჩვენ ანუ შეკითხვაზე პასუხი ჩვენ დღეს რეალურად გავისიგრძეგანეთ თუ არა ის რომ გენდერული თანასწორობის პრობლემა გვაქვს მე გეტყვით რომ არა იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენ ვიგებთ მსგავს შემთხვევებს საზოგადოებამ ეს არ აღიარა ერთი არ დაინახა პრობლემას, რომ ჩვენ გენდერული თანასწორობის პრობლემა გვაქვს და მეორე ბუნებრივია ვერ აღიარა ეს პრობლემა ან არ აღიარა ეს პრობლემა და ბუნებრივია ჩვენ ჯერ უნდა შევაფასოთ პრობლემა, რომ შემდეგ ანუ ამ პრობლემაზე ვიმუშაოთ, ხო? ნინო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მე პირადად ასე მგონი ისიც, რომ ჩვენ საუბრობთ ოჯახებზე, საუბრობთ საზოგადოებაზე, თუმცა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გოლი არის განათლება, ხო? განათლების მიმართულებით სკოლაც არის სივრცე, სადაც არნიშნულ საკითხზე გაცლებით მეტი ყურადღება და რომ დაეთმობოდეს, სადაც ჩვენ ვისაუბრეთ, ადამიანი ყალიბდება, გადის პროცესს და სანამ საზოგადოებაში როგორც შევა სულფასოვანი წევრი, სულწლოვანი მოქალაქე ამ შემთხვევაში მას უნდა კონდეს რაღაც ტიპის ცოდნები. თუ ამ შემთხვევაში საზოგადოებისგან ნეგატიური და უარყოფითი დამოკიდებულება იღებს სკოლაც, უნივერსიტეტიც უნდა იყოს ადგილი, სადაც როგორც მარიამმა ახსენა, ფართო დისკუსიები უნდა მიმდინარეობდეს თანასწორობაზე რაც თავარია გენდერული როლების განანაწილებაზე, აი ამ მიმართულებით თქვენ განათლების მნიშვნელობას როგორ ხედავთ და რამდენად პასუხობს ზოგადად ჩვენი განათლების სისტემა აი ამ საჭიროებას? იცით, თუ მაგალითად მეზობელს ან თემს არ შეუძლია მოზარდს ან ჩვეულებრივ მოქალაქეს აჩვენოს სწორი პრაქტიკა და მაგალითი, ამ შემთხვევაში გეთახმებით მაშინ დისკუსია უნდა გადავიდეს აკადემიურ სივრცეებში, მაგალითად სკოლაში უნდა ვასწავლოთ ჩვენ ბავშვებს რას ნიშნავს რეალური თანასწორობა, რას ნიშნავს რეალური უფლებების ქონა. მე რა ინფორმაციაც მაქვს, დღეს სკოლაში მსგავსი საკითხების სწავლება კომპლექსურად არ მიმდინარეობს, შესაძლებელია სამოქალაქო განათლების საგანი მოიცავდეს ამას, თუმცა ესეც არის ფრაგმენტული და არა კომპლექსური. გეთანხმები ძალიან მნიშვნელოვანია ყველა სივრცეში, სადაც შესაძლებელია ადამიანებს უფლებების შესახებ ვესაუბროთ, განსაკუთრებით ქალებს, იმიტომ რომ დღეს ამ საჭიროება გვაქვს, რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ყველა სივრცე. დიდი მადლობა ნინო ხაჩიძე, დემოკრატიის ინსტიტუტის პროექტის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. ნინოსთან ერთად მოვიხილავდით ქალთა მიმართ ძალადობისა და ფემიციდის სოციალურ და კულტურულ ასპექტებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ნინო. ჩვენ თემას ვაგრძელებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად, ამჯერად ყურადღებას დავუთმობთ თემის როგორც სამართლებრივ ასპექტებს, ასევე იმას თუ რა პასუხისმგებლობა აკისრია სხვადასხვა სახელმწიფო უწყებას და რამდენად არის რეალურად ეს პასუხისმგებლობა საქმეში, პრაქტიკაში გამოვლენილი და შესრულებული. ჩვენი სტუმარია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების იურისტი თათია ქინქლაძე, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. თათია, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამომშვიდობა. მადლობა, მოწყალე. თათია, აი სწორედ მარიამა დაიწყო საუბარი პასუხისმგებლობებზე და ბუნებრივია ჩვენ უნდა თქვენთან საუბარი დაიწყოთ სწორედ აი იმ პასუხისმგებლობაზე, პირველ რიგში ვინაა პასუხისმგებელი ფემიციდის აღმოფხვრაზე, რა როლი აკისრია ამ შემთხვევაში სახელმწიფოს? პირველ რიგში მინდა ვისაუბრო ამ პრობლემის მნიშვნელობაზე და სახელმწიფოს პოლიტიკაზე ამ მიმართულებით, როგორც ცნობილია თქვენთვის. საიტყვა აქტიურად მუშაობა ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის რეფორმირებასთან დაკავშირებით და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო ამბულის კონვენციის რატიფიცირება, რომელიც მნიშვნელოვანი დოკუმენტია, იქიდან გამომდინარე, რომ უფრო აქტიურად დაიწყოს ქალთა მიმართ განხორციელებული ძალადობის წინააღმდეგ. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის გენდერული ნიშნის განხორციელებული ძალადობა და ყოველობის ფაქტები, რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა. ამ მიმართულებით, როდესაც საუბრობთ ჩვენ ამდებობაში განხორციელებულ ცვლილებებზე, მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ რეგულაციები, რომელიც ერთი მხრივ არსებობს კანონმდებლობაში და მეორე მხრივ ვისაუბროთ მათ ეფექტურია აღნიშნული მექანიზმები იმისთვის, რომ ქალთა მიმართ ძალადობა შემცირდეს, ასევე გენდერული ნიშნის განხორციელებული ყველობის ფაქტების პრევენცია მოხდეს სახელმწიფოში. ასევე მინდა ყურადღება გავახვილო პასუხისმგებლობის დონეზე, რომელიც არის
თავისი ტიპის დანაშაულებისთვის კანონმდებლობით გათვალისწინებული. პირველ რიგში მშალაყურდება გამაყურდეს ფემიციდზე და აღნიშნულ დანაშაულზე მის ბუნებაზე. ბევრი ფაქტორები არსებობს, რომელიც ფემიციდს იწვევს და ამ ფაქტორების მიმოხილვა ასევე არის ჩვენ კვლევაში, რომელზეც აღჩერდები, ანუ შესაძლებელია ეს იყოს კულტურული ფაქტორები, ეკონომიკური ფაქტორები და სხვა გარემოებები, რომლებიც ახალისებენ საზოგადოებაში თავდაპირველ ხმედებს და მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში სად არის პოლიტიკური ნება და პასუხისმგებლობა და რამდენად არის ეს პასუხისმგებლობა გააზრებული? დიახ, სახელმწიფო აქტიურ ღონისძიებებს ახორციელებს იმისთვის, რომ ქალთა მიმართ ძალადობის აღმოჩენა მოხდეს და მისი პრევენცია, მათ შორის როგორც უკვე გითხარი, სტამბოლის კონვენციის რატიფიცირება მოხდა, თუმცა ამ პროცესში არ უნდა გამოიწვიოს სამართალდამცავი ორგანოების როლი და სასამართლოს როლი. ანუ სამართალდამცავი ორგანოების მნიშვნელოვანი ფუნქცია არის, რომ დანაშაულის პრევენცია მოხდეს და აღნიშნულ დანაშაულზე მოხდეს შესაბამისი პროპორციული პასუხისმგებლობის ზომების დაკისრება და როგორც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, აღნიშნული დანაშაული უნდა წარმოადგენდეს მაკვალიფიცირებელ გარემოებას და როდესაც ხდება სამართალდამცავი ორგანოების მიერ შეფასება და პროკურატურის მიერ თუნდაც დასკვნა მსგავს დანაშაულებთან მიმართებაში, არ უნდა მოხდეს გენდერული მოტივის უგულებელობა, რადგან ეს არის მაკვალიფიცირებული წელი გარემოება სწორედ მსგავსი დანაშაულების შეფასების დროს. ასევე სასამართლოსთან მიმართებაში პრობლემურია ის გარემოება, რომ თუ არის დანაშაულის კვალიფიკაცია არასწორად, ანუ თუ სათანადოდ არ არის შეფასებული დანაშაული, სამართლო ვერ შეცვლის კვალიფიკაციას კონკრეტულ დანაშაულთან მიმართებაში. შესაძლებელია სასამართლო მიუშველოს აღნიშნული საკითხის შეფასების დროს კომპლექსურად, როდესაც ხდება სასჯელის ზომის განსაზღვრა. თუმცა ამ მიმართებით, როდესაც ხდება დანაშაულის კვალიფიკაცია, მნიშვნელოვანია, რომ პროკურატურის მიერ მოხდეს ზუსტი კვალიფიკაცია კონკრეტული დანაშაულის. ასევე არაერთი კვლევიდან გამომდინარე გამოიკვეთა ის, რომ დანაშაულები არ იყო სათანადოდ კვალიფიცირებული და ეს იყო უფრო მუქი პასუხისმგებლობის ზომები გამოყენებული, როდესაც იყო საუბარი ქალთა მიმართ ძალადობაზე, გენდერული ნიშნით განხორციელებულ ძალადობაზე და ფემიციდზე. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც ვერ ხდებოდა დანაშაულის პრევენცია. კონკრეტულად უნდა ვისაუბრო და ყურადღება გავამახვილო გარემოებაზე, რაც გულისხმობ, როდესაც არის საუბარი ფემიციდზე, ფემიციდი ხშირად ეს განგრძობადი დანაშაულის საბოლოო შედეგი. და ხშირი იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც მსხვერპლს ჰქონდა მიმართული სამართალდამცავი ორგანოებისთვის და შესაბამისად მაინც ვერ მოხდა მსგავსი დანაშაულის თავიდან აცილება, რაც პრობლემას წარმოადგენს. და დიახ, თქვენ დაიწყეთ სამართლებრივ მექანიზმებზე საუბარი და თქვენ თქვით ის მიმართულებები, რისი გამართული ფუნქციონირება აუცილებელია ამ შემთხვევაში, რამდენად გამართულად ფუნქციონირებენ ისინი და ასევე საინტერესოა რა პრაქტიკა არის დამკვიდრებული და რამდენად ითვალისწინებს ეს პრაქტიკა ქალის საინტერესო აუცილებელ ინტერესს. დიახ, ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც არის საუბარი კონკრეტული ფაქტის გამოძიებაზე, მნიშვნელოვანია, რომ ის მექანიზმები, რომელიც კანონმდებლობაში გვაქვს, აღსრულდეს და სრული და ზედაპირული შეფასება არ იყოს მსგავსი ფაქტების. ანუ შემთხვევები, როდესაც ხდებოდა გენდერული მოტივის უგულებელყოფა, ზედაპირული შეფასება და არ იყო გამოკვლევა მსგავსი დანაშაულის მიზეზების ბუნების და ეს იყო ზედაპირული განხილვა, რაც სრულყოფილ სურათს ვერ გვეძლებდა. ამისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ კომპლექსური ღონისძიებები განხორციელდეს და სამართალდამცავი ორგანოების მუდმივად გადამზადება მოხდეს.
ასევე სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შემდეგ რეგისტრირებან ახორცელდა კანონმდებლობა. თათია, სტამბოლის კონვენციის აი ამ დოკუმენტის არსის შესახებ რო ვისაუბროთ და რამდენიმე წლის წინ მოხდა ჩვენი ქვეყნის მხრიდან რატიფიცირება, საინტერესოა ამ რატიფიცირების მნიშვნელობაზე, ამ მოვლენის მნიშვნელობაზე რო ვისაუბროთ და ასევე რა შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები რა იყო შემდგომში. დიახ, სტამბოლის რატიფიცირების შემდეგ განსაცდელია ის, რომ შემთხვევაში მსგავსი დანაშაულები, ეს არის ოჯახური დანაშაულების ნაწილი, ანუ ოჯახში დაავადების შემთხვევაში, რაც მსგავსი დანაშაულები და როგორც ჩვენ ვაანალიზებთ კონკრეტულ სტატისტიკას, უმეტესი შემთხვევებიდან იყო გამოკვეთილი, რომ უმეტესი იყო ზუსტად ოჯახის წევრების მიმართ განხორციელებული დაავადება და განსაკუთრებით ამ დანაშაულს ამძიმებს ის ფაქტი, რომ ეს დანაშაული, როგორც არის საუბარი ფემიციდზე, არის ინტიმური დანაშაული, შაული, რომელიც არის ოჯახის ახლო წევრის, პარტნიორის, ყოფილი ქმრის და ასე შემდეგ სხვა პირების მიერ ჩადენილი და ანუ ამისთვის არის უფრო მკაცრი პასუხისმგებლობა გათვალისწინებული სწორედ სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შემდეგ. და კიდევ უფრო მძიმე პასუხისმგებლობა თუ განმეორებით არის მსგავსი დანაშაულები ჩადენილი, მიუხედავად იმისა, რომ კონვენციის რატიფიცირება მოხდა, ასევე გარკვეულწილად პრევენციის ცალკეული ნაბიჯები გადაიდგა დღემდე 2020 წელს, კვლავ არის აქტუალური ეს საკითხები და ქალთა მიმართ ძალადობა არ შემცირებულა. ამ პროცესში მნიშვნელოვანია თეულის გოლის როლი, ანუ ასევე სახელმწიფო პოლიტიკა, ასევე ცნობიერების ამაღლება საზოგადოების მოქალაქეების და მუდმივად გამზადება იმ რისკების შესაძლება, რომელიც იწვევს და ახალისებს მსგავს ფაქტორებს. დიახ, თათია, სანამ უშუალოდ ამ პრევენციის ზომებისკენ გადავალთ, აუცილებელია თქვენ დაიწყეთ სწორედ საუბარი პრევენციაზე და ასევე რაც დადგა უკვე შედეგი იმის, ისე ვთქვათ, შესწორებისკენ. საინტერესოა მხარდამჭერი პროგრამები რისკენ უნდა იყოს ძირითადში მიმართული, ეს იქნება პრევენცია თუ უკვე დამდგარი შედეგის გამოსწორება თქვენი აზრით რას ფიქრობთ და ახლანდელი პრაქტიკა ამ ორიდან რომელს პასუხობს? დიახ, ანუ ამ აქ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ისევ იმ ფაქტორებზე, რომელიც ახალისებს ფემიციდს და ერთ-ერთი ასეთი ფაქტორი არის ეკონომიკური ფაქტორი და არაერთი კვლევით დასტურდება, რომ ძირითადად ფემიციდის მსხვერპლი ქალები არიან დაბალი შემოსავლის მქონე ქალები. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ გარკვეულ ფაქტორებზე, ფაქტორებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს სრულყოფილი მექანიზმების შემუშავება სახელმწიფოს მიერ, რომ ამ დანაშაულის პრევენცია მოხდეს. მათ შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ქალების გაძლიერება, სხვებისთვის შესაბამისი სერვისების მიწოდება, ეს იქნება თავშესაფარში განთავსება, მათთვის იურიდიული დახმარების გაწევა, ფსიქოლოგიური დახმარების გაწევა თუ სხვა. ხშირია შემთხვევები, რომ დაავადების მსხვერპლი ქალები უმეტეს არიან ფსიქოლოგიური დაავადების მსხვერპლი, თუმცა შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ხშირად მათ არ აქვს დამოუკიდებლობა და მოძალადესთან არიან გარკვეულწილად დაკავშირებული. ფინანსურად შესაბამისად მათ უწევს უფრო მეტად ამ დაავადებასთან განკვლავება. ამიტომ როდესაც ვსაუბრობთ სისტემურ ცვლილებებზე და კანონმდებლობაში უნდა ვისაუბროთ იმ მექანიზმებზე, რომელიც ხელშეუწყობს ქალების გაძლიერებას. ქალების გაძლიერება სხვადასხვა მიმართულებით უნდა მოხდეს, ეს უნდა იყოს კომპლექსური ფაქტორების ანალიზის შემდეგ შემუშავებული პოლიტიკა. დღეს არსებული მექანიზმებით, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული თავშესაფარი დაავადების მსხვერპლი ქალებისთვის, გარკვეული დახმარების გაწევა ხდება მათთვის, მნიშვნელოვანია გადაიხედოს ეს მექანიზმები რამდენად ეფექტურია და რამდენად ამცირებს ქალთა მიმართ ძალადობას. ასევე როდესაც არის საუბარი რისკების შეფასებაზე, რა რისკები არის შესაფასებელი ამ მიმართულებით, მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროთ კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ დანაშაულის პრევენცია მოხდეს. დიახ, თათია, საუბრე გარკვეულწილად მონიტორინგი ხდება ამ მიმართულებით, მაგრამ პრევენცია ვერ მოხდა იქ შემთხვევაში და სამართალდამცავი ორგანოების პასუხისმგებლობაც არის აქ გამოსაკვეთი, რადგან
თუ ზაადობის ფრთხას მიმართული ქონდა შესაბამის სამართალდამცავი ორგანოებისთვის და ვერ მოხდა დანაშაულის პრევენცია, მაინც ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ის მექანიზმები, რომელიც როგორც პრაქტიკაში, ასევე კანონმდებლობაში დანაშაულის პრევენციას უნდა უწყობდეს ხელს, არის ეფექტური. შესაბამისად, კომპლექსურად ეს გვაძლევს იმ სულაც, რომ უჩით დღეს იმყოფებით, ანუ ზაადობის ფაქტების შემცირების ტენდენცია არ შეინიშნება. ასევე ხილვადობა არის გაზრდილი, რაც დადებითი ფაქტია, რადგან ხშირ შემთხვევაში წარსულში ვიცით, რომ გენდერული თუ სექსუალური შინით ახორციელებულ ზაადობასთან დაკავშირებით ერთ-ერთი პრობლემა იყო ხილვადობის პრობლემა და მსგავსი ფაქტების ფაქტებთან დაკავშირებით ჩვენ სტატისტიკური ინფორმაციაც არ ჰქონდა, თუმცა პროფესიის მნიშვნელობით სტატისტიკის წარმოება შესაბამისი უწყებების მიერ არ არის საკმარისი. აქ მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი ანალიზი მოხდეს, მაგალითად, როდესაც გვაქვს ჩვენ ოფიციალური სტატისტიკა დანაშაულების შესახებ. აქ არის ცალკე განუკვეთილი გენდერული ნიშნით ცალკეული დანაშაულების შემთხვევების სტატისტიკა. ასევე სასამართლოსთან მიმართებაშიც განსაკუთრებით პრობლემური სამართლოს მიერ სტატისტიკის წარმოება, განზოგადება ამ სტატისტიკის, რომელიც საბოლოო ჯამში გვაძლევს იმ შედეგს, რომ ეფექტურად ვიბრძოლოთ ქალთა მიმართ არსებული ზაადობის წინააღმდეგ. კათე, ასევე გვაინტერესებს ის რეკომენდაციები და დასკვნები, რაც თქვენს კვლევაში მოხდა. თქვენ ერთგვარად დაიწყეთ ამ რეკომენდაციების შესახებ საუბარი. სხვადასხვა უწყება და ორგანიზაცია მოხდა რეკომენდაციაში კონკრეტული შესასრულებელი პასუხისმგებლობებით და საქმიანობებით. უფრო დეტალურად რო გითხრათ ამ ორგანიზაციებისა თუ უწყებებს შესახებ. დიახ, მოგახსენებთ ამ რეკომენდაციების შესახებ, რომელიც ჩვენი კვლევის საფუძველზე მომზადდა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს მთავრობამ შეიმუშავა სტრატეგია ფემიციდთან დაკავშირებით და ქალთა მიმართ არსებულ ზაადობასთან დაკავშირებით. მუდმივად დაიხედოს სტრატეგია და გაანალიზოს ის ფაქტორები, რომელიც აფეხებს ზაადობის წინააღმდეგ ბრძოლას. ასევე დიახ, თათია, ტექნიკური ხარვაზია, თათია გვიყვებოდა იმ რეკომენდაციების შესახებ, რაც კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა ქალთა მიმართ ზაადობისა და ფემიციდის თემასთან მიმართებაში. რეკომენდაცია შეეხებოდა სხვადასხვა უწყებას, სხვადასხვა ორგანიზაციას და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია იმისთვის, რომ ეს პრობლემა, ეს ძალიან დიდი გამოწვევა მოგვარდეს და გადაიჭრას. დიახ, ჩვენ ვცდილობთ დავუკავშირდეთ. თათიას ფიზიკურად ვერ ხერხდება ისე და ისე ინტერნეტის და გამო, თუმცა მთავარი მიმართულება რაც იყო, როგორც მარიამ შენ დაიწყე ამ კვლევის საბოლოო ჯამში, იყო საქართველოს მთავრობას, რომ შეიქმნას საერთო პოლიტიკა ფემიციდის საკითხთან დაკავშირებით, ასევე იყო საერთო სასამართლოების საკითხი, რადგან ყველა განხილულ საქმეში ამ შემთხვევაში ქალის ინტერესი უნდა იყოს უპირატესი და ასევე მუნიციპალურ დონეზეც მნიშვნელოვანი იყო ინფორმაციული უნდა იყოს ჩართული სხვადასხვა უწყება, სხვადასხვა ორგანიზაცია, მათ შორის ძალიან დიდი როლი აკისრია მედია, სხვადასხვა მედია საშუალებას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ერთობლივი პოლიტიკა და ერთობლივი მიდგომა იმისთვის, რომ ეს პრობლემა გადაიჭრას. და ჩვენ თქვენ გიტოვებთ ორ ვიდეოს არქივიდან, რომელიც შემდეგი სათაური აქვს. ეს არის ისტორიის მიღმა დარჩენილი ქალები და პირველი პარლამენტარი ქალები, მოკლედ ქალების საკითხი და ის პრობლემები, რაც დღეს ასევე არის ისტორიის კუთხითაც არაერთი მსგავსი ვითარება, მსგავსი მაგალითი გვაქვს. ჩვენ გიტოვებთ ამ ვიდეოს. ხილვადობა და ამ პრობლემების აღიარება და გაცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ამ ვიდეოებით უნდა დაგემშვიდობთ. დაუბრუნდებით ხვალ უკვე 19 საათს. კარგად ზანდებათ. 1919 წელს საქართველოს ტერიტორიაზე დამფუძნებელი კრების არჩევნები შედგა. სხვადასხვა პარტიის საარჩევნო სიაში 20 მეტი ქალი იყო. საბოლოო ჯამში საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის საკანონმდებლო ორგანოს დამფუძნებელთა კრებაში 130 დეპუტატი შევიდა, მათგან 5 ქალი. ანა 21 წლის ასაკიდან სოციალურ დემოკრატიული პარტიის წევრი იყო. ის არაერთხელ დააპატიმრეს მეფის რუსეთის დროს. 1919-1921 წლებში დამფუძნებელი კრების საბიბლიოთეკო და სარედაქციო კომისიებში მოღვაწეობდა. 1925 წლიდან პედაგოგიურ საქმიანობას ეწეოდა. პარალელურად კი მონაწილეობდა ანტისაბჭოთა მოძრაობაში. დაამთავრა თბილისის ქალთა გიმნაზიის კურსები. 1905 წლიდან საცხოვრებლად სოხუმში გადავიდა, სადაც პედაგოგად მუშაობდა.
სახუმში აქტიურ მონაწილეობას იღებდა რევოლუციურ გამოსვლებში. 1917 წლამდე რამდენჯერმე დააპატიმრეს. 1919-21 წლებში იყო დამფუძნებელი კრების, შრომისა და სახალხო ჯანმრთელობის კომისიების წევრი. ელისაბედი 1940-დან აქტიურად მოღვაწეობდა სოციალურ-დემოკრატიული პარტიის მუშაობაში. 1917 წელს გურიის ქალთა საზოგადოების თავმჯდომარედ აირჩიეს. 1919 წლიდან კი დამფუძნებელი კრების შრომის კომისიის წევრი გახდა. ანტისაბჭოთა მოღვაწეობისთვის პირველად 38 წლის ასაკში ურალის მთებში გადაასახლეს. მინადორა ქუთაისის ქალთა გიმნაზიაში სწავლობდა. 1901 წლიდან სწავლა ჟენევის უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტზე გააგრძელა. დამფუძნებელი კრების წევრად არჩევის შემდეგ მინადორა შრომისა და სახალხო ჯანმრთელობის კომისიების საქმიანობაში იყო ჩართული. ხელმძღვანელობდა ქალთა არალეგალურ ორგანიზაციას და აქტიურ ანტისაბჭოთა მოღვაწეობას ეწეოდა. ქრისტინე ქუთაისის ქალთა გიმნაზიიდან 15 წლის ასაკში გარიცხეს. გარიცხვის მიზეზი რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ მოწყობილი გამოსვლები იყო. ქრისტინე პედაგოგიურ საქმიანობას ეწეოდა, იყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების გამგეობისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამფუძნებელი კომიტეტის წევრი. ბარბარე ჯორჯაძე, ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე. ორიოდე სიტყვა მაძულ კაცების საყურადღებოდ 1893 წელი, ჟურნალი კვალი ნომერი 16. პირველიდანვე დაწყებული ყოველი კაცი დედაკაცების გაკილვაში ყოფილა და არის. ყოველივე ბრალეულობა ქალს მიაწერეს და დიდად ცდილობდნენ ეს თავის ამხანაგი ყოვლის გზით დაეცათ და დაემდაბლებინათ. სიყმიდანვე ამას ჩასცახოდნენ. შენ რადგანა შემოქმედს ქალად დაუბადები ხარ, შენი წესი ეს უნდა იყოს. ხმა გაკმედილი ჩუმადიყო, არავის შეხედო, არსად წახვიდე, ყურები დაიხშო, თვალები დახუჭე და იჯეკ. სწავლა და სხვა ენებით განათლება რა შენი საქმეაო. ეკატერინე გაბაშვილი, ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე. ბატონებო, უეჭველია ყველას მოგეხსენებათ, რომ მთელ ევროპაში ქალთა საკითხი სადღეისო კითხვად არის გადაქცეული და მთელი საზოგადოება გაფასიცებით ადევნებს თვალს, თუ როგორ გადაწყდება ეს უდიდესი კითხვა კაცთა ცხოვრებაში აღძრული. თვით ქალები რასაკვირველია ხელს უნდა უწყობდნენ ამ საქმეს და ამისთვის თითქმის ყველა ევროპის დედაქალაქებში დროგამოშვებით იკრიბებიან ქალთა დელეგატები და შემზადებული პროგრამებით არკვევენ და ამზადებენ ამ საკითხის გადაწყვეტის გამარჯვებას. ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ლიდია მეგრელიძე. ახალი კვალი, 1 ივნისი 1915 წელი. ქართველ ქალთა მდგომარეობა საქართველოში. თანამედროვე დუხჭირმა ცხოვრებამ სხვა მრავალ საკითხთა შორის საშინელი სახით წამოაყენა დღეს მშრომელ ქალთა მდგომარეობა ჩვენში, სადაც გულგრილად უცხარიან სხვათა შორის ჩვენი ჟურნალისტებიც. მართალია, გასულ წელს მრავალი ლამაზი სიტყვები წარმოსქვეს ქართველ ქალთა შესახებ, ბევრი კეთილი აზრებით მოფინეს მათი სავალი გზა, მაგრამ ყველა ეს ეკუთვნოდა საზოგადოების ზედაპირს და არსებითად არვის შეხებია მშრომელ ქალთა მდგომარეობას ჩვენში. არვის აღმოუჩენია ეს ჯადოსნური გასაღები, რომლის საშუალებითაც უნდა დაენახვებინათ მათთვის მომავალი ცხოვრების ბრწყინვალე განთიადი.